ერთის მისტი გაუფორმდა ხელშეკრულება ამ ასოციაციას. Ამ ხელშეკრულებაში ორი მუხლი დაიღვა, ეს იყო 5-4 BB და 7 მუხლი 7 გეპუნქტები. Da imis natsulat rom aravin ar arin tsarmomadgmeli rogots qolovtsis artvis amasrulebeli saqilot rom chamobzandis da vipasukhos amiton tken ubraot vakhmovanet amas kitkva ar ari dargveulia es ori punkti da imis natsulat rom gaeukmebinat da hotelebis kutnili territoria isev khalakistvis daebrunebinat da milioni sva miznit gamoeqenebinat khom kide ugzeleben 15 tlit es ari saejo garigeba ზუსტად აბსოლუტურად გასაგებია ნებისმიერი ადამიანისთვის რომ ამ გარიგების უკან გარკვეული ბიზნეს ინტერესები დევს და შემსრულებლად ასოციაცია თავისუფალი თაობის თავმჯდომარეა გამოყენებული რომელიც ამ საქმეში პროფესიონალია და უბადლო შემსრულებელია. როგორ შეიძლება მე ხა აღმასრულებელთან მაქვს ესეთი კითხვა მაგრამ არ ბრძანდება და საერთოდ არ ვიცი ბატონი გოგა მელის წარმომადგენელი თავმჯდომარე იგი ბატონ გოგას აქვს თქვენ შეკითხებზე პასუხი როგორ შეიძლება და მე არ დავკონკრეტდები აქ უამრავი დარღვევაა თვითონ ამ кейსში ძალიან ბევრი მაგრამ მაინტერესებს რა უფლება ქონდა აღმასრულებელს რომ ყოველგვარი პროექტის და ყოველგვარი გარანტიის გარეშე 15 წლით მისცეს ასოციაციას რომ და წინა ხელშეკრულების პირობები დაარღვია 15 წლით მისცეს ყოველგვარი გარანტიის და ყოველგვარი ახლა იმ წერილებზე არ მითხრა ძალიან ვთქვით რაღაცა შეფესები მომავალი თანამშრომლობის პერსპექტივით ეს ამას არ მივიღებ უბრალოდ განცხადებას ვაკეთებ არც მინდა კითხვებზე პასუხი მე მინდა ესეთი რაღაც კითხო ბატონ მერს მხოლოდ ბატონ ბერს მერს რომ ეს არის საეჭო გარიგება რა უფლება აქვს აღმასრულებელს გადაწყვიტოს ცალმხრივად ფოთელების ვინ საზოგადოებას დაელაპარაკა საზოგადოების წევრებთან შეთანხმებით გავარკვევო რომელ მონამორჩილ საზოგადოებას ოცნების ნებისმიერ დავალებაზე რომ თანახმარია გასაგები აღმასრულებელი ეს არის ბიზნესი აქვს უკან ნებისმიერი დავალება რასაც დაურეკავენ უნდა შეასრულოს ფათაშორის ის ბიზნესი აქვს განაჩენი საზოგადოებისთვის ვიწვე აქ დამსწრეებისთვის რომლის კავკასიის მედალის ტერმინალი მე მზად მაქვს ამ თემაზე უკვე ძალიან დიდი მოხსენება როდესაც უახლოეს თემაზე გავაკეთებ ატმოსფერულ ხაერს აბინძურებს 7 ამოფრქვევის წყაროდან ეს დასკვნადებს და ამითი მისი ბიზნესი ყავის რა თქმა უნდა როცა ესეთი ბიზნესი აქვს ნებისმიერ დავალებას შეასრულებს ისევე როგორც ქართული ოცნების სხვა წევრები გასაგებია ბოლო წელია და მოასწრო ტერიტორიების დატაცება და მიტაცება. უბრალოდ მე იმდენი კითხვა მქონდა. ბიუროზე გავაჟღერე და არ მივიღებ დემაგოგიურ პასუხებს, რომ მაგალითად პირობითად არ არის ქალბატონ მაია ერთი წუთი ძალიან ხოთ. მე სანგარიში შეიძლება გავაკეთე. არა, მე საკითხის ირგვლივ ვთქოთ მე, საკითხის ირგვლივ ხალხებია. მე იქნება მომავალ ხდომაზე და შეკითხები რაც გაქვს. მე სანგარიში არის. ახლა საკითხის ირგვლივ ფრაშვაშია მერის ტერმინალი ამ საკითხთან დაკავშირებით. არა. არა. უშუალო კავშირშია, იმიტომ რომ როდესაც ჩვენს უკან გაზრდული ბიზნესია და ამ ბიზნესით გაშანტაჟებენ, ყველანაირი დამოკიდებულება. კარგი, ხალხო მაია რა. არა, ეს ესია და ამაზე აღარ მინდა გავაგრძელო დანარჩენი ქვეყნებებს ამ ბიტყვი, მაგრამ ვამბობ ესეთ რაღაც. არ შეიძლება ყველაფერზე განაცხადოთ ახმობა. ასოციაცია, რომელსაც არც ერთი საქმე არასდროს არ გაუკეთე, არც ერთი დადებითი საქმე არ აქვს და ესეთი შირდის გამოყენება და ჩვენ ყველა აქ თურმე რაღაცა თავისუფალი თაობის და ბატონი მერის უსიტყვო მონამორჩილები უნდა გავხდეთ, არა, მე ამ საქმეს სავარაუდოდ არ ვიცი გამული კონსულტაციებს და გავასაჩივრებს სასამართლოს. თუ რა თქმა უნდა, ჩემი კოლეგები დაეთანხმებიან ფოთის ცენტრში 6000 კვადრატულ მეტრს. აი ესე უალტერნატივოდ უყველაფროდ გაურკვეველ ადამიანს და გაურკვეველ ასოციაციას ადამიანი რა შუაშია ამ ხელშეკრულების მომზადების ეტაპზე ხელშეკრულების შედგენა ხელმოწერამდე მოხდება როიოს სამხედრო საქმეში ამ ხელშეკრულებას ფართო ჩატული დიახ, ეს არის ჩვენი ხოვნაც და მოხოვნაც. არ გვიდა ეს. ბიუროზება გოგა, იმიტომ რომ წინა ხელშეკრულების პირობები რო დაირღვა, იქ სადიყავით. სადა
არის პასუხი წინა ხელშეკრულებაში? აა, წარმოადგენა ქაბატონო, აი პირველი ეფექტი შესაძლებელი სამუშაო. კი, მოხსენ ციკლს, მოხსენ პროდუქტს. არა, მე თუ კონკრეტულად გინდა მოხრი. არა, ზოგადად მამბობ. არა, ხო, ეფექტის გამალობაში უნდა წარმოედგინა დოკუმენტაცია, პროექტის დოკუმენტაცია. აი, წარმოადგინა. არა, კონსტრუქციული დასკვნა, რომელიც დოკუმენტაცია პროექტის. მინიმუმ ერთი პროგრამა მაინც უნდა განეხორციელებინა 1 წლის ვადაში. 1 წლის გასვლამდე დაჭა 20 დღე. და რატომ ახლა აცალეთ 20 დღე? მოდით გადავდოთ ეს საკითხი და თუ დაარღვევს მეორე პირობას, მაშინ თქვენ კი რის საფუძველზე უბიძგებთ? ორი წელი რომ მიიყვანა ვიღაც ესე და დაასუფთავა ტერიტორია და ამის გამო 15 წლით. არანაირ გარანტია. თქვენ ახლა მეტყვით რომ შეპესე ეგრისი, შეპესე ხალიბი და რაღაც ასოციაცია რომელიც არ იძებნება, საერთოდ საიდენტიფიკაციო კოდი არ აქვს. მე ველაპარაკე მის დირექტორს და ეს არის მომავალი თანამშრომლობის პერსპექტივითო. ეს არის თქვენი გარანტია? რა გარანტია გაქვთ? აი ვიღაცამ რომ მოინდომოს რიგით მაფოთელმა მისცერდით ამ ხელა ტერიტორიას ყოველგვარი გარანტიის გარეშე? არა, ხელშეკრულება არ შეიძლება შეკრულება სამართლებრივად არ იყო აუცილებელი. სად არის ხელშეკრულება? გასაგებია თქვენი პოზიცია, გამოდა 5-5 გავიდა. ესე იგი ჩვენ თანხმობა გავაცხადოთ და თქვენ მერე ხელშეკრულების პროექტის ხელშეკრულება რას ლაპარაკობთ? 15 წლის ვადა რატომ განისაზღვრა? პირველი ეს მაინტერესებს და ა რამ შეუშალა ხელი აი წელიწადნახევრად რა თქმა უნდა ამ პერიოდში გადაცემული იყო ხო ეს ტერიტორია რა გაკეთდა რა იქნა ანუ კარგი იყო წარმოადგენელი ყოფილიყო დღეს და ეს ყველაფერი გამიყო მისგან ჩვენ რა კრიტერიუმით ვაზრებთ აი მით ვაზრებთ 15 წლის ვადით აი ეს არის ვიგან საზღვა ეს ვადა ეს მაინტერესებს 15 წლის განმავლობაში სიტყვაზე რომ როგორც არის წელიწადნახევრის განმავლობაში არაფერი არ გაკეთდა იქ ანალოგიური რო დაგრიალდი მოხდეს პასუხისგებელი ვინ არის ამ შემთხვევაში ვარ ჩვენ ყველა ერთად ხო მე მაინტერესებს 15 წელი ვინგან საზღვრა 15 წელი რატო ვაძლევ და რატო სიტყვაზე 1 წელი გარვაძლევ რომ გადავხედოთ ან 1 წელის მანძილზე რა შეასრულებს ეს თვითონ რა სამუშაო შეასრულებს თვითონ ეს კომპანია თუ გისმენთ ბატონოვის საგოგან ორი წელიანი ვადა საკმარისი არ იყო იმიტომ რომ და რა გაკეთდა ორი წლის ვადაში რა განგო ორი წლის ვადაში გარკვეული სამუშაო მან გააკეთა მაგრამ კონკრეტულად ხა პროექტირებისთვის მაჯორის მონდოს არიაბილიტაციო 15 წელი რატო არის მე კარგი ამაში გეტყვით 2 წელი საკმარისი არ იყო იმიტომ რომ საკმაოდ პროექტი დაუშვათ დაფინანსებული ვინც უნდა იყვნენ ვინაიდან ხელშეკრულების ვადა იყო მცირე აი ასე ვთქვათ ხავიდანვე რატო ჩადეთ ბატონო გოგა მაშინ რატო ჩადეთ ისე ის ნახორცელობაზე გძელვადიანი ვადა არის გარკვეული გარანტია იმისა რომ ბიზნესი მუხლები რატო ჩაიდო და თუ დაირღვა ეს მუხლები ასუხი არავის არ მოეთხოვა. უკვე ბატონო მაია, ასე თანსახად ვერ უთხრობ და იყო, რადგანაც წარმოადგენა დოკუმენტაცია. ნამოგვიდგინო საგმასრულებელმა დირექტორებამ, კონკრეტულად ის პირობები, რომელიც ამ ვადებში რა უნდა შეასრულოს ეტაპობრივად წლების მანძილზე პროექტი და მე მომხრევა. კი ბატონო, ხელს აუწევ, ერთი შეფი დაუჭერ ხა. ჩვენ ასე ბრმათ, რასაც ხო მე მგონი ყველა ვეთანხმებით იმას უბრმათ. ასე 15 წლის ვისემო ვად ესი. გასაგებია ბატონო, მოკლედ, გასაგებია. ეთქობა მოგცემ 15 წუთი და გიცმენ ისა ვეფერ უბრალოდ არ ვიცი ახლა საზოგადოება ყურებს და მართლა არ მინდა რომ რაღაც არასწორი კავშირი მე დაიმე ხომ მე საერთოდ კავშირს ვერ ხედავ რაღაც ბიზნეს ინტერესებთან და მითუმეტეს ტერმინალთან და ასე შემდეგ სოციალურ პროგრამაზე აქვს საუბარი უბრალოდ საზოგადოებას მინდა ის მომის კარგად და ბატონმა პატამი გითხრა და რატო 15 წელიო და ზუსტად ეგ იყო თქვა ნაძილობრივ ბატონმა გოგამ რომ ხელის შემშლელი ფაქტორები რომ ძელვადიანი თანამშრომლობა არის საჭირო ამ სოციალურ პროგრამების განსახორციელებლად ის ადამიანები რომლებიც უნდა ჩაერთონ და რომლებიც გრანტებს უნდა მოიზიდოს და ასე შემდეგ ითხოვენ ძელვადიან პერსპექტივას ჩვენ შეგვიძლია ხელშეკრულება იყოს ჩვენი გარანტია თუ გარანტიაზე გვაქვს საუბარი ხელშეკრულება გავწეროთ ისე რა მნიშვნელობა აქვს ორწლიანი იქნება თუ 15 წლიანი თუ 6 თვეში ყოველ ორ თვეში რაღაც კონკრეტული გეგმები დაუნდო თუ ეს კონკრეტულ ვადაში კონკრეტულ ნაბიჯებად იქნება გადამდგმული შესაძლოა შეკრულებაში უჩერდება და ორი წლის ამაზე არის არ საუბარი და ნუ ბიზნესებთან კავშირს და რაღაც ინტერესებთან კავშირს ბექა არა ინტერესები არ ჩავშავოთ ეს საკითხი მე უბრალოდ თქვი რა ხდება ბატონო სად არის საბაზრო ღირებულება და საიდან გამოვედი და საიდან არდებს საქმეში პირდაპირ განკარგვის დროს თავობეთ აღგენილება ითვალისწინებს საიჯარო განსაზღვრას ის საჯარო სამყობე და აღმოსავლელი გამოსვლის საბაზრო ღირებულება საბაზრო ღირებულება გამომდინარე საბაზრო ღირებულება გამომდინარე
Ну, сайджер, что нам дай посмотреть, ладно.